გამოგწვდით საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან ჩვენი ძინასაუბარი დავამთავრეთ ძმინდა ირინეოსის მოძღურების განხილვით ყოვਲਾ ძმინდა ღვთისმშობელთან დაკავშირებით და როგორც აღნიშნავდით ამჯერადაც ცენტრალური საყრდის მეტყოლო სწავლება ირინეოსისა შემოგრების შესახებ მთელი თავისი გამფენილობით თავი ჩანს ამ მხრივაც ამ საკითხთან დაკავშირებითაც მოვიტანეთ თვენი ადრე თუ აღესან მრავლის მეტყველი ციტატა მრავალგვარი თეოლოგიური დანაშრავების შემცველი ციტატა მისის შრომიდან ყოველწმდა ღვთისმშობლის მიერ პირველ დედის ევას წტომილების ნასკვის ყოველად ძლევა შემოსილად გახსნასთან დაკავშირებით რაც სoret შემოკრების შესახებ მოხრობას გulisხობს დამაბოლოებელი ციტატას ანუცidata simasdan dakovshinebit rom katsobriobis istoriashis shemobrunebis zertili mashinadat garotsa owladzmina mariamis uztmindes sashoshi chaisakhav mkhsneli soplisa da akhedan ukuzrebrunua itqo gamomkhsnelobitma mogvaatseobam da gangebulebam mkhthisam rom iz dasabamieri naskuye vasgan shekruli gaxsenil იყო და ადამიანის სოდვის წყევისგან განთავისუფლებული იყო. ამ ციტატას კлауშე გახსენებდა შემდგომ დანარჩენ ანალოგიური ნიშნულობისა და ანალოგიური სწავლების შემცვლ სხვა გამოთქმებს პინდა ირინეუსისას ასევე შევეხებით. ირინეუსი კანმარტას სწორედ ამიტომ ლუკამაც შთამომავლობითი დასაბამი უფლისგან დაიწყო და ადამამდე ავიდა, რითაც ცხადყო, რომ არათუ მათ შwesიგი არამეთ მან შვა ისინი ახლად ცხოვრების сахарებაში თუმცა გამოთქმა ცხოვრების сахарება ძალიან მრავლის მეტყველი ასევე ევამაც ურჩობის ناسკის გამოხსნა მარიამის მორჩილების გზით მიიღო ანუ რაც შე ქრალწულმა ევამ ურცმუნოებით ის ქალწულმა მარიამმა სარწმუნოების მიერ გახსნა auch nicht natürlich, а змина Иринеуси ставлебит, то есть, радганац Мариамისაგან ისო ახალი ადამი, იგივე მაცხოვარი, შესაბამისად, თვითიგი, то есть, ყოლა змина Мариамი არის. ახალი ევა, ჭეშმარიტი ევა, ჭეშმარიტი დედა, ცოცხალთა დასაბამი მათი ხსნისა. გამოხსდეს დასაბამი როგორც დედა ცchonebultа აი ამგვარი ეპითეტი ყულაძმი და ხუთიშობლის მემართ, საეკლესიო ტრადიციაში პირველად წوردეთ ძმთა ირინეოსთან გვხვდება. ასე რომ მარიამი წchonebulta შობელი და დედა გახლავთ გამომხსნელი ევასი, ანუ მის გამო სიጥვის მგებელი. ისე როგორც მეორე ადამმა მაცხوارმა კაცობრიობის წოდვანი იტვირთა, man qovladu tsodvelma qovladu tsodvelat, მსგავსადვე ამობს ირინეოსი まりям მათ ითwirთა პასუხისმგებლობა ევას გამო და მისთვის სიტყვისმგებელი ხვთვის წინაშე წარმოჩნდა ანუ აქ ირინეუსი მოუხმობს იურიდიულ ტერმინს ლათინურად ადვოკატუს ადვოკატი რაც არის ანუ ვეკილობა გაუწია შუამავლობა გაუწია ზეციური სასამართლოს წინაშე მარიამმა ევას ამრიგად მარიამი ირინეუსის განჭვრეტით არის ახალი დედაკაცობრიობა, ანუ როგორც სხვა შემთხვევაში მას უწოდებს წიაღი კაცობრიობა. ირინეოსი წარმოაჩენს მარიამის სამარადისო დედობას და მაცხურის შობასთან დაკავშირებით იგი ასე ამბობს: სიტყვა ხორცი გახდა და ზევთისა ზეკაცისა. წმინდამ, წმ인다თ განაღო წმინდა საშო. ის საშო, რომელმაც ახლად შვა ადამიანები ღმერთში да румельից цმ인다 ხო მანვე ესე იგი უფალმავე цმ인다 ხო ფიქრობთ ესე იგი აქე ქურათებასი ქცევს цმ인다 ირინეოსის მსჟელობა იესო ქრისტესა და ხუთის ფშობლის სისხორცეული კავშირის შესახებ ეს გახლავთ ძალიან ხაზგასასმელი ძალიან ფასეული იმ საუკუნის და განსაკუთრებით სამომავლო საუკუნეების перспективаში, ეს იგი פרוკოთრათროკათ მე4 მე5ე საუკუნეების პერსპექტივაში ეს გამონათქვამი და ეს სწავლებაც მინა ირინეოსისა, რადგანაც ჯერთავი სიエპოქისთვის, როდესაც ამ სწავლებას გამდოსცემდა ანუ სიცხთხოცულ კავშირის, მაცხوارსა და ღვთისმშობლის შორის მაცხური კაცობრიობისა და ღვთისშობლის ადამიანურ ბუნებას შორის ამ სიხოცეული კავშირის ხაზგასმით ირინიეოსი ასაბუთებდა განკაცებული ღმერთის ნამდვილ ადამიანობას, რომ მან ჭეშმარიტად მიიღო სრული კაცება. ჩვენ არაერთგზის აღგვინიშნაოს, რომ ერესების ისტორია არსებითად ორი ძირითადი ტენდენციის გამოხატულებაა: ერთი მხრივ, მაცხოვრის, ანუ ღმერთ-piროვნების ორბუნებობაში, სახთობუნების დაკნინება ერთი ერესის გახლავთ ერთი სახეობის ერესი რაც აქცენტს აკეთებს იმაზე რომ მაცხოვარი ჩუულებრივი ადამიანი იყო და განიღმრთო ესაა სწორედ საქთობუნების დაკნინება მაცხოვარში თამის მიმდევარნი იყვნენ ებიუნიტები პავლეს ამოსატელი ოგვიანებით არიოზი და სხვები ხოლო მეორე gauგუმართება გახლთათ ტოლფას იმ პირველი gauგუმართებისა კაცობრივი ბუნების დაკნინება განკაცებულ ღმერთში უკვე ესე გამოხატულება მისი გახლთათ დოკეტისტები, რომლებიც საერთოდ მიიჩნევდნენ, რომ მსხოვარი რეალურად არც განკაცებული, რომ ზმანებითად წარმოჩნდა ის კაცად, ხოლო ნამდვილად ადამიანური ბუნება მას არ მიუღია და ცრუ სწავლების შედარებით გვიანდელი გამოხატულება თითქმის ყველა გნოსტიკური სექტის სწავლება უფრო მოგვიანებით. ამავე ერესის უკვეთრესი გამოხატულება გახლავთ აი ეს კაცების დაგنينება მსხოვარში აპოლინარიზმი, რაზე ჩვენ რამდენჯერმე ვისაუბრეთ. такийде упоромугвяненებით монофизитоба, სხვათავშიურის ამასვე შეერთვის моноთელიტობათ მოგვიანებით და ხატმებრძოლობაც. ამ შემთხვევაში ირინეოსი ხასსუსს თრა მაცხოვrisa და اولاد პინდა ხტიშობლისის ხორცეულ კავშირის იმ პირველ ერესგან ახარვებს, რაც მაცხოვარში კაცობრივი ბუნების დაკნინებას გულისხმობს, ანუ რომის წარმომადგენლებიც იყვნენ კлауავრნიშთა თუ დოკეტისტები. ოლევიც არ მიიჩნევდნენ, რომ მაცხოვარმა ნამდვილად მიიღო ხორციელი მემკვიდრეობა, ეს ეკლესიური გამოთქვამი გახლავთ მემკვიდრეობა ხორცის მიხედვით და ამასვე შეერთვიან სამომავლოდ გამოჩინებადნი აპოლინარელნი, მონოფიზიტნი, მონოთელიტნი ხარმებძოვნნი. ამიტომ აღნიშნავთ, რომ თავისი საუკუნის თვისაც ირინეოსისგან ჩამოყალიბებულ სწავლებას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, მაგრამ კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა ჰქონდა პერსპექტივაში სამომავლოდ გამოჩინებადი ცხოლებლური ცრუსწავლებების წინას წარვე უარსაყოფად. ირინეოსი კرزოთ ამბობს. ძლიერ ცდებიან ისინი, რომლებიც ამბობენ, რომ მაცხოვარს არაფერი მიუღია ქალწულისაგან და რომლებიც ამგზით უარყოფენ როგორც ხორცის მემკვიდრეობას, სეგმიცვნით ასეკახლობერზმულში, სარკოს კლერონომია, კლერონომია არის მემკვიდრეობა და სარქს ხორცი, ამრიგად რომლებიც ამგზით უარყოფენ როგორც ხორცის მემკვიდრეობას асем скавсебасадзе туки зэдмети იყო миси მარიამამდე ჩამოსვლა აგიგुलिसხება გარდა მHttpContext-ისა და სულიწმინდისგან და მარიამისგან კაცობრივად ჩასახვა ტერმინი ჩამოსვლა ასია ზუსტად ბერძნულში კათოდოს ქე ჩამოსვლა დაშვება თუკი ზэдмети იყო миси მარიამამდე ჩამოსვლა და თუ მისგან араფრის მიღებას არ განიზრახავდა იგი მაშინ რატომ გარდა მოხდა მასზე. კიდევ თუ კი არაფერი მიუღია მას მარიამისგან, მაშინ არც მიწიდან აღმოცენებულ საზردოს შეიჭნარებდა იგი. აქ კეთრი ხაზგასმაა იმაზე, რომ მაცხოვარმა მიიღო სწორედ ის ბუნება, ადამიანური ბუნება, რაც წოდვითაც მის შემდგომია, მან ყოვლადო წოდველმა ყოველგვარი წოდვისგარეშე ყოვლადო წოდველად მიიღო ჩვენი. სოდვის შემდგომი კაცობრიوي ბუნება ანუ ის ბუნება რომელიც საჭიროებს სააზარდოს განткиცებისთვის რომელიც დაშლადია მოკვდავია ხწნადია და თუ მაცხოვარს მართლაც ის შეული რაც ქონდა ყოვლადმინახთვისობლისგან არ მიუღია და არ ქონდა მას ხორცის მომკვიდრეობა მაშინ არც ეკნებოდა იმგვარი შეული რაც აქვს ყოვლადმინახთვისობალს რაც ქონდა ყოვლადმინახთვისობალს რაც აქვს ნებისმიერ ადამიანს ამ ქვეყნად ანუ შეული რომელიც მოკუდავია, რომელიც ხრտնადია ბიოლოგიურად, რომელიც საზردოს მიმღებია გამტკიცებისთვის, რომელიც დაშლადია. და სწორედ ესთვისებები, რადგან გამოვლენდა მაცხوارმა კაცობრიواد, ამის საფუძველზე გამამტკიცებს ირინეუსი, რომ მან მიიღო ჭეშმარიტად მიიღო ხორცის მემგვიდრეობა, ანუ იგი ჭეშმარიტი კაცი იყო. განვაგრძობ ციტატას. თუ კი არაფერი მიიღია მას მარიამისგან, მაშინ არც მიწიდან აღმოცენებული საზردოს შეიძლება ისწნარებდა იგი, იმ საზردოს რითაც სწორედ მიწიდან აღებული სხეული საზრდოობს და არა სხვა. არც მოსესა და ელიას მსგავსად 40 დღეანი მარხვის შემდეგ მოშივდებოდა მას, ხოლო მოშივდა, რადგანაც სხეული ეძებდა თავის საკვებს. არც თუ მისი მოწაფე იოანე დაწერდა მასზე, ხოლო იესო მარშულალი გზისა სლვისგან ჭდა წყაროს amas ზედა ეს იონეს ახარებიდან გახლავთ მე4 მე6 arts daviti dinas tsar metqwelebda mis shesakheb salmobata tsqlultachemtasa shestsines arts lazares gamoatskhremldeboda igi arts gamoadinebda siskhlis tsvetebs arts imas <imitation> itqoda rom shetsuxebula suli chemi arts siskhli da tsqali gadmovidoda lakhvarsobili kvertidan qovilives nishnebia khortsisa ეს ნიშნები ხორცისა და ისე ყავს ჩვენ სიმბოლა სარკოს ეს ყოველივე ნიშნებია ხორცისა მიციდან აღებულისა რომელიც მან თავისი თავის მიმართ შემოკრიბა მაგრამ რუსული კულავიგი ვერმინი გავს ანეკეფალაიოსატო და იხსნა თავისიქმნილება ამრიგად ამ ციტატის მიხედვით ფიქრობთ ყოვლად ბრწყინვალეთ განცხადდება და საბუთდება მაცხოვრის განკაცების ნამდვილობა და ის კაცობრიوي თვისებები რაც сахарებებში არის გამოხატული მაცხოვrisa და razãos güandel თეოლოგიურ დისპუტებში უდიდას ყურადღებას აქცევდნენ ღვთისმეტყელები ყველა ამგვარი შემოკრებითად ჩამოყალიბებულად ირინეოსის სემომოტანილ ციტეტაში როგორც ნახეთ უკვე სახეზია ამრიგად მაცხოვარმა შემოკრიბა თელი კაცობრიობა თავის კაცებაში და კრეფსითად მიხმडला მათხსნა, ანუ გამოიხსნა მან კაცობრიوي ბუნება, რითაც პიროვნულად ყველა ადამიანს, აბსოლუტურად ყველა ადამიანს მის შესაძლებლობა ძღონებისა. მაგრამ მაცხურის ამქვეყნიური მოღვაწეობის აღსრულების შემდეგ იგი, ოდესაც იგი კაცობრიواد მოკვდა, ანუ ოდესაც მისი კაცობრივის სული განშორდა მის კაცობრივის ხეულს, კაცობრივის სული ჩავიდა ჯოჯოხეთში, ხოლო კაცობრივის ხეული საფლავად დაიდო, თუმცა ეს ხეული მიუხედავად იმისა, რომ ყოვლით ურჩენეული იყო სურდვის გარეშე, ეს სხეული არანაირად არ გახსნილა საფლავში დადებული, არა იმიტომ რომ ხრտնადობისთვისება არ ქონდა, პირიქით მას ყველა ჩვენთან განისევს ბიოლოგიური ხრտնადობისთვისება ჰქონდა, მაგრამ ჩვენგან განსხვავებით ეს სხეული იყო ხმერთიპოსტასთან, ხმერთიპოსტასი, ანუ ხმერთის სხეული იყო, როგორც ეს ბერძნად ერთ სიტყვათი თქვის თეოსომა, ანუ ხმერთ სხეული, ან და ღვთის სხეული და შესაბამისად ხორცი მას არ დაიქומდება რა, ანუ არ დაიშალა. მაგრამ განვაგძოთ, რომ შესაძაც მაცხოვარი კაცობრივად აღესრულა და შემდგომ შესაძაც ჯოჯოხეთით წარმოსწვენა მან და ყვირა დღეს ბრწყინვალეთ და ყოვლად ბრწყინვალეთ აღდგა დიდებით და ზეცად ამაღლდა. ამის შემდეგ მაცხურის გამოხსნელობი თი ღვაწლის მისია, იტვირთა მისმავე схეულმა, მისმავე სულიერ მას схეულმა ეკლესია. უკვე აქ გრძელდება შემოკრება კაცობრიობის ახალახალი თაობებისათვის ხონებისათვის და ეკლესია იმავე ღვაწლის აღმასრულებელია წინდა ირინეოსის სწავლებით რაც მაცხოვარმა თავისი განკაცების შამს აღასრულა ამიტომ რა თქმა უნდა مولოდნელი არ არის რომ შემოკრების შესახებ სწავლება ირინეოსის ეს ცენტრალური თეოლოგიური სწავლება ქრისტოლოგიური და მარიოლოგიური მონაკვეთების გარდა ხდება რა თქმა უნდა მისი მოცხურების ეკლესიოლოგიურ ნაწილშით და უკვეთრეს გამოხატულებას პაულოს აკ. ამიტომ ხაზგასმით ვიტყვით, რომ ირინეოსის ეკლესიოლოგია უკავშირდება მის მოცხურებას შემოკრების ანუ რეკაპიტულაციის შესახებ. ჯერ განკაცებული ღმერთის შემოკრებს თავის თავში არამხოლოდ царსულს არამედ მომავალსაც. ქრისტე არის თავი ეკლესიისა და მისი ცინამდგרובა ეკლესიისადმი სწორედ იმ ღვაწლის აღსრულებას გულისხმობს ეკლესიისგან რომ უფალმა ეკლესიის გზით მარადიულ ხოს განახლების საქმე ვიდრე შამთა აღსრულამდე ანუ მაცხოვრის გამოხსნელობით სოტერიოლოგიურ ღვაწლს განალწობს ეკლესია და აღასრულებს ამას ვიდრე მეორედ მოსვლამდე მოვიდან შესაბამისად ას მესამე ციგნიდან амгурад როგორც ვაჩვენეთ ერთია ღმერთი мама და ერთია ქრისტე იესო უფალი ჩვენი მოვლენილი საყოვლთაო ძინაგანგებით და ყოვლიერების თავის თავში შემოკრებელი აქ უკვე როგორც შედავდა როგორცアドレス აღნიშნავთ მოძღრება შემოკრების შესახებ ირინეოსთან უფრო განწობილია ხულოდ ადამიანური ბუნების შემოკრება აქ უკვე აღარა ახს გასმული, ხასგასმულია ყოვლიერების თავისთავში შემოკრება. ანუ მთელი ეს სამყარო მაცხوارმა შემოკრება თავისთავში და შესაბამისად აცხოვნარა ადამიან인다 კაცობრიوي ბუნება, ადამიანის კაცობრიوي ბუნების სამквиდრებელი და სამეუფო, ასევე განახლების სასოები აგივსო, რაც მეორედ მოსვლის ჟამს უნდა განხორციელდეს, როგორც ხწნადობა წარიხოცება და ახალიცა და ახალი მიცა შეიქმნება, ანუ ეს არნიშნავს ახალ შესაკმეთრომ თვითონს აქამდე არ არსებული და არაფრისგან ყlav აღმოცენებულიცა და დედამიცა მოგვემატლებოდეს, არამედ უკვე არსებული და უკვე შექმნილი, მაგრამ წოდვით დაძლევული და ხწნადი და წარマველიცა და მიცა გარდაიქმნება უხწნელ და მარადიულ და განახლებულ ცად და მიცად. აი ეს შინაარსი ამ ფრაზაში ირინეოსი სა რომ მან ყოვლიერება თავისთავში შემოკრება, ანუ იგი არის ყოვლიერების თავისთავში შემოკრებელი. და აქ რომ მართლაც გადატანთ მნიშვნელობაზე არაა აქცენტი და რომ მხოლოდ ადამიანს არ გულისხმობს, ირინეოსი არამედ უფრო ზოგადს გულისხმობს ყოვლიერებას გულისხმობს, რომელიც რა თქმა უნდა ადამიანით შეიძლება, მაგრამ ის უფრო მეტია. რაოდენობრივად, თა რომ სწორედ ეს ყოვლიერება შემოკريبا მაცხوارმა 100-ა უკავცობილი ირინეოსის მიერ თავისი სწავლება შემოკრების შესახებ, აი ამას ადასტურებს მომდენო ნაწილის ციტატისა. ესე იგი ამბობს რა ირინეოსი რომ ყოვლიერების თავისთავში შემოკრებელი არის უფალი, შემდეგ განაცხობს, ყოვლიერებაში არის აგრეთვე კაციც,ქმნილება ღვთისა. ასე რომ, ማን თავისთავში შემოკრიბა კაციც უხილავი ხილული გახდა შეუთავშეცვული, უვნებელი, ვნებული და სიტყვა კი კაცი, თავისთავში ყოველივე შემოკრებელი, რომ სიტყვა ღვთისას, რომელიც არის მოთავე ზეციურთა სულიერთა და უხილავთა შორის, ასევე მოთავეობა ხქონოდა ხილულთა და ხორციელთა შორისაც, თავისთავში შეეწყნარებინ amass პირშობა ეკლესიის თავად და ედგინა თავისი თავი და ხელსაყრელს ჟამს თავისი თავისკენი მიეზიდა ყოველივე. ირინეოსის ზემოレ და კიდევ სხვა ციტატების საფუძველზე, რა თქმა უნდა, მტკიცედ წამს, რომ 60იკულო მოძღრება უცვლელად განაგზობს ციცოცხლეს. სწორედ 60იკულო ტრადიცია სარწმუნოების წારો და ნორმა და საზოგადოת ამ ტრადიციაზე მკვეთრი ხაზგასმა 60იკულო ტრადიციის ღირსებაზე და დანიშნულებაზე მკვეთრი ხაზგასმა ირინეოსთან საუსებით თვალსაჩინოა და განსაზღვრებაც რომ სწორედ ეს ამოციკულო ტრადიცია არის კანონი ჭეშმარიტებისა, გვიანდელ წმინდა მოძღვრებთან იგივეობრივ პარალელს და იგივეობრივ შინაარსს გამოໜათვამებს პაულოს, რომელი ეს კანონი? ირინეოსისთვის ეს კანონი და მისი მიტითეთეს კანონი არის ნათლისღებითი სიმბოლო, რადგანაც მისი სწავლებით ხსენებულ კანონს ნათლისღების გზით ვიღებთ. იგი გვასწავლის ვინც განუხრელად იფყრობს თავის თავში წეშმარიტების კანონს რაც მან ნათლისღების მიერ მიიღო ასეთი ვინმე წერილის სახელებს სიტყვებსა და იგავებსაც გულის ხმა ხობს უაღრესად საყურადღებოა რომ ირინეოსთან ჩვენ გვხვდება ეკლესიო მწამსის კომენტირებული გადმოცემა და მისივე თქმით ეს გადმოცემა მისიული მწამსი ს yedmi tsevnit miqveba samotsikulo simbolos. Irineusi ambobs: Eklesiam, romelits gavrtsobilia mtel sophlioshi, dedamits kidebamde, motsikulta gand da mati motsapeebisgan, miigo sartsmunoeba ertigmertisa, qovlis mpqrobeli mamisa, romel mats shekmnat sada mitsa swada qoveliwe matshoris. Esigi misi aghsarebiti formula რა თქმა უნდა იצღება мамаღმერტის შესახებ უცხებით. ჩვენ აქ ერთ მომენტს აუცილებლად კვლავ დავაკონკრეტებთ, ხშირად აგვინიშნავს წმინდა ირინეოსის შესახებ წერილობით პუბლიკაციაში ეს ციტატები გვხვდება და მკითხველისთვის რომ მაინც ყოლაფერი છადი იყოს მიუხედავად არეერქზისი აგნიშნისა, კვლავ აგვნიშნავთ, რომ ოアドレス ავტორებთან ძალიან ხშირად ტერმინი ღმერთი კონკრეტულად ჰიპოსტასურად мамаღმერც გულისხმობს. ამგვარი ვითარება გვაქვს ჩვენ წმინდა კლიმენტი რომელთან, ასეთივე ვითარებაა წმინდა ეგნატიანტიოქილთან, აპოლოგეტებთან, წმინდა ერინიოს ლიონელთან. ამიტომ ამგვარი ტერმინოლოგიური თავისებურება გვხვთ ამ ეპოქაში, რადგანაც ჯერ კიდევ ცნობილია და מצვალებლობა იმასთან დაკავშირებით, რომ ზეღმერთი მაცხოვარი იესო ქრისტე არ არის ბუნებრივი ღმერთი, თავისი უмკვეთრესი სახით გამოთქმული არიყო, ესე იგი, არიანელობამდე მიუხვდათ იმისა, რომ ძეგმერტის ღმერთობაში დაეჭვებანი. არაიშვიათი გახდა და ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რომ ეს ერთ-ერთი ერეტიკული ტენდენცია იყო მეორე ტენდენციასთან ერთად, მაინც ისეთი საყოველთაოდ დამანგრეველი და გლობალური სახე მას არ მიუღია, როგორც მიიღო არიანელობის ჟამს და ამიტომაც არიანელობის ერესის თვით აჭრდილის აღმოსაფხვრელადაც კი ეკლესიის მომემა უკვე უდიდესი ყურადღება განუკუთვნეს ნებისმიერი ჩვენგან გამოყენებული ტერმინის არამხოლოდ ჩინაარსობრივი რაციონალად ცხადი არამედ თუნდაც ფორმობრივი თვალსაზრისით ძედმიწევნითობას. ამიტომ ამ პერიოდის შემდეგ ნაკლებათ ხდება ტერმინ ღმერთის ჰიპოსტასური დაზუსტების გარშემოთ ხე საუკუნიდან უკვე ჩეულები უდიდესი ყოველაცმინას სამებას გulisმობს და ჰიპოსტასური და კონკრეტების შემთხვევაში ახლავს კიდეთ შესაძამისი აღნიშვნა რომ мамаღმერტი, წეღმერტი სულიც მინდა ღმერტი და ეს მხარე ჩვენგანაა უცილებლად გათვალისწინებული იყოს უნდა რომ ესა ამხოლოდ ეპოქალური სურათის წარმოჩენა რომ ուадრეს ხანაში ტერმინი ღმერტი უფრო მეტად და უფრო ხშირად ჰიპოსტასურად мамаღმერც მიმართებოდა მხოლოდ და მხოლოდ იმის საფუძველზე რომ мамаღმერტის მიზეზობა ძისა და სულიწმინდის მიმართ წარმოჩენილი იყო, რომ ძისა და სულიწმინდის არსება ღმრთეობა, მამისეულია და მიზეზობრივი პირველადობა ყოველთვის მამას აქვს, მაგრამ ეს ხოლოდ მიზეზობრივი პირველადობაა და აბსოლუტურად არცერთი სვანიშტით ხოლოდ მიზეზობრივი უპირატესობით, რომ мама მიზეზით ისა და სულისა ძისა მშობელობითა და სულიწმინდა გამომავლნებლობითა და არანაირად პირიქით. ამიტომ ამბობთ რომ ძეგმერტი ფლობს მამისეულ არსებას, სულიწმინდა ფლობს მამისეულ არსებას, ძეგმერტი ფლობს მამისეულ ღმრთეებას, სულიწმინდა ფლობს მამისეულ ღმრთეებას. მამისგანა გიქთ კოფიტი ტერმინებით, რომ თქვა და ეს ყოველაში თქოფიტი ტერმინებია, ძეს და სულიწმიდას მარადიულად და დაუსაბამოთ, ბუნებithi ღმრთეება, ბუნებithi არსება. ხუთისა, აი სწorer ეს მიზეზობრივი პირველადობა მამისა იმ უადრეს ეპოქაში განაპირობებდა ტერმინ ღმერთის უпрочемშირად. აქ მხოლოდ ამაზე აქცენტი მამისად მიკუთვნებას და შეدارებით ნაკლებად ხშირად ზეღმერთისა და სულიწმიდისადმი იმ კონტექსში როცა ჰიპოსტასები გვერდი-გვერდი ხსენებოდა, თორემ დამოუკიდებლად აბსოლუტურად თანაბრად, ესე იგი როცა ამათuint ჰიპოსტასის ხსენება ხდებოდა უცილებელ გარკვეულ კონტექსში სრული თანაბრობით და სრული იგივეობით, მამაც რა თქმა უნდა ღმერთად მოიხსენიებოდა ძეც და სულიწმიდათ. ხოლო გვერდი-გვერდ მოხმობისას ზოგჯერ არის შემთხვევები, სადაც და კონკრეტების გარეშე ტერმინი ღმერთი საკუთრივ მამა ღმერთის ჰიპოსტასს გულისხმობს. ამიტომ თხოვ ჩვენს მენელებს დაGRE თქვენი მკითხველებსაც, რომლებიც ჩვენს წერილობით პუბლიკაციას გაეცნობიან, ეს შენიშნა უეჭველად გაითვალისწინოთ. ამჯერად აქ შევჩერდებით გმადლობთ ყურადღებისათვის.